შეიქმნება თუ არა დამატებითი დოკუმენტი იმისთვის, რომ პარლამენტში არ შესვლა და მანდატებზე უარის თქმა ოპოზიციონერმა ლიდერებმა ხელმოწერით დაადასტურონ. ინიციატივის ავტორი პარტია ახალის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია. ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაში ინიციატივას იზიარებენ და მზად არიან საკუთარი გადაწყვეტილება სამართლებრივ დოკუმენტში ასახონ. მსგავს განცხადებებს სერიოზულად არ აღიქვამენ პარტია გირჩში, სადაც ფიქრობენ, რომ გასული საპარლამენტო არჩევნების მსგავსად საბოლოოდ ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში მაინც შევა. მართალ გუნჩი კი კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ პარლამენტს ოპოზიციის ლეგიტიმაცია არ სჭირდება და საკანონმდებლო მუშაობა ოპონენტების გარეშეც დაიწყება. ჩვენ არაერთხელ გაგუცხადებია, რომ არ ვაპირებთ ამ პარლამენტში შესვლას. რა ფორმით იქნება ეს გაცხადებული და როდის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ სამართლებრივ კონკრეტულ ასახვაც მოხდება და სასურველია და მე ვისურვებდი და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ, რომ საერთო ოპოზიციური კოორდინაციის შედეგად იქნება კონკრეტული გზა, მეთოდი, მათ შორის სამართლებრივი მოფიქრებული იმისთვის, რომ ეს ნაბიჯი გადაიდგას. არ ვიცი რა მტკიცე დოკუმენტი უნდა იყოს, მითუმეტეს ოპოზიციის მიერ შექმნილი, რომ მე გამოცდილება მკარნახობს, რომ ოპოზიციამ რაცა ჩვენთან ხელი მოაწერა ცოტა ხანში ყველაფერი უარყვეს და მე მგონი დაიგინონ უნდა ჯობია და ესე მოაწერონ ხელი დაგინებულზე. პარლამენტის შეკრებას სრულებით არ ჭირდება ოპოზიციის ლეგიტიმაცია, პარლამენტს ლეგიტიმაცია მისცა ქართველმა ხალხმა. ამიტომ პარლამენტი შეიკრიბება იმის და მიუხედავად რამდენად ნეგატიურ ძალისხმევას ჩადებს ამ ყველაფერში ოპოზიცია, მათ შორის ოპოზიციის უკვე უგეგმობასთან დაკავშირებით მათივე ამომრჩეველის დარწმუნდა. რა თქმა უნდა, მე მათ მოუწოდებდი, რომ ქუჩის ოპოზიციიდან ერთხელ და სამუდამოდ გადმოინაცვლონ რეალურ ოპოზიციაში. ამის იმედი ნამდვილად არ მაქვს, რადგან კრებსით ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობთ.